მოგესალმებით პატარებო. მე ხათუნამასწავლებელი ვარ. გავაგრძელოთ ჩვენი ხატვის გაკვეთილები და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ესეთი ხელოვნების ესეთი ჟანრი. ეს არის პეიზაჟი და რას ნიშნავს პეიზაჟი? როდესაც ნახატში გამოსახულია ბუნების ხედი. ეს იქნება მთა, მინდვრები, გამოსახული იქნება თქვათ ხეები, ჩიტები, სახლები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, пейзаж თავის ქვესახეობებით და გამოსახულება კავშირებით მერე შემდეგ აკვეთილებზე მოგახსენებთ. ესე იგი, ახლა მე მითხრა რომ მასალა შევცვალოთ, გავაკეთოთ ამ შემთხვევაში ზეთოვანი პასტელებით დავხატოთ. არ ვიცი თქვენ რამდენად გექნებათ ამის საშუალება და შესაძლებლობა რათა თქვენც გააკეთოთ, მაგრამ თუ ვერ მოახერხებთ ეს პასტელების წედვას, შეგიძლიათ გავაკეთოთ ფერად ფანქრებში და გააკეთოთ როგორც თქვენ გინდათ სასურველი ნახატი. მოდი ახლა მე დავიწყებ გაკეთებას, გააკეთებთ თქვენ ჩემთან ერთად და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ არ იქნება ესეთი პასტელები, თქვენ შეგიძლიათ ფერად ფანქრებით, გლომასტერებით, გუაშებით, აკვარელებით ან სულ სხვა ტექნიკით გამოხატოთ სასურველი პეიზაჟი. როგორც გითხარით, აუცილებელი არის უმთავრო ფანქარი და საშკელი. ეხლა მე ვერტიკალურ ფურცელზე დავდებ თეფშს, რათა ახსნათ დეკორატიული ფუნქცია მივცე მას. აი ნახეთ, აი ესეთი შემოხაზავ, ხედავთ ხო? შემოხაზე ესეთი წრე და ეხლა გავაკეთებ უკვე დახატვას. მე ახლა ფანქრით არ შემოვხაზავ, რათა ვაკეთებ პასტელებით, მაგრამ დაახლოებით მინდა გავაკეთო. აი აქ მზე თავისი განათებებით, სხივებით და საინტერესოდ. აი აქ მინდორი, აქ გავაკეთო ხე. ნუ რამდენად გამოგვივა, მე პირველად ვაკეთებ. ასე რომ იმედი მაქვს ოფერი ძალიან კარგად გამოვა. ვიწყებ თქვენთან ერთად. ჩანს ხო? მე მგონი ნორმალურად ჩანს. ზეთოვანი პასტელები არის საკმაოდ რბილი სამუშაო. შეგიძლიათ თითითიც იმუშაოთ, მე გადაყვანის დროს ამისთან დაკავშირებითაც მოგახსენებთ ნელა დაწვრილებით. ნახეთ, მე როგორ გამოსახულებით ვაკეთებ. აქ შედარებით უფრო მუქი იყო, მე ნელა გადამაქვს სხივები. ისეთი გადავიტანე. ახლა მე თან ეტაპობრივად დავიწყებ უკვე მინდვრის დახატვასაც. ნახეთ, აი ყვითელზე თუ არ ჩანდა, ნუ აქ უკვე უფრო კარგად გამოჩნდება. ცენტრის მუშაოა. გირჩევთ, რომ სადოც ასე არის ძარცის პასტელები. შედარებით უფრო მტვრიანია ძარცისაც ისინი პასტელები. და ეს უფრო შედარებით უფრო საინტერესო ფიხატება. და ყავს ნენე, ცოტას ხელსაც დავახმარ, ცოტა-ცოტა რა თქმა უნდა. უკვე ხონწონებს ეს შემოვიტან, რათა კიდე უფრო ფერწერული გამოვიდეს ჩვენი ნამუშევარი. თუ როგორც ამჩნევთ, ცოტა ავრიე შტრიხები, ანუ ხაზები. ნახეთ, ეს ყველაკეთე. ხოთაბა. როგორი გამოვა? მეტი მოგვეწონება ყოველთვის ერთად. თქვენც წინაშე პირველად ხატავ, მინდა გითხრა პასტელებით. არა მხოლოდ თქვენ წინაშე, ნუ საერთოდ პირველად ხატავ პასტელებით, იშვიათად ვიყენებ. იშვიათად და საერთოდ არ ვიყენებ პასტელებს. თავს ნამდვილად ღირს, რადგან საინტერესოდ მუშავდება, როგორც ამჩნევთ. ახლა ზოგადი ფერწერული გამოდის. ცოტა ფერი ხელსაც დავახმართ. ხომ ვეცდები ხო შილინთ მოთავსებულ ციტეთრებს. ბრწოლო.
ისე და ახლა დავიწყოთ უკვე ნენელა დაშთამშაებას ცოტა უფრო ღია ტონი ან ხორცისფერი ტონი ავიღე ცოტა შევდივარ შიგნით ფსისხივებშიც ხეთ კოლაკეთებ ეს წრიული მოხაზულობით ძალიან ისეთი ნათელი და მშხვიალა მზერო გამომივიდეს ძალიან მინდა ეხა ნენელა შემოვიდა ცისფერსაც და გვენახავთ ეხლა ამ ყველაფერს შემოვა ცისფერიც ой да покрива только шема макс нила цисперц нахет назад швидат миуყვები хас вот это чкароб შეიძლება хазикит გადავიდე მაგრამ არა უშავს თქვენ შეგიძლიათ უფრო მოხერხებულად და შვიდად გააკეთოთ და ჩქაროთ. ხატვას არ უყვარს ამდენად სიჩქარე. მე ნახეთ როგორ გამოდის ნენელა. ჩვენი ზე ნენელა შემოდის ხაერში. ოცმინდა რომ ქავი მეორად ეს ხასები. ახოთ აბა როგორ გამოვა? კიდევ ერთხელ მეორად ამას ვაკეთებ თქვენთან ერთად მეც პირველად არ გეკონოთ რომ მუშაობ პასტელებში ნამდვილად არ მუშაობ. ნახეთ, მე ახლა ჩავაპირავთ ესე ფურცელ გადავკეცე. ნახეთ, ესეთი ხაზები ვთქვით, რომ გადავიყვანო თერები. ხე გამთლიანდა, როგორც ამჩნევთ. ლამაზი და ფერწერული გამოდის. ჩვენი ნახატი. ხეთქორი საინტერესო მთელი დღე გამოვიდა და ეხა გვწცდი დავსო ხეთ აი ახლა მდებარე ამას ხეს ჩემთხო თქვენს ან მომწონს მე და კიდევ ერთხელ აღვნიშნო პასტელში მუშაობა არის ძალიან ხასხასა მკვეთრი ფერები ან ფერწერულ ნახატებს
საშუალებას მოგცემთ, რომ გავაკეთოთ და აი თქვენ არ ვიცი ახლა კაცში რამდენად ჩანს ეს ყველაფერი, მაგრამ აი მართლა ძალიან ლამაზია. ვინახეთ, როგორი დახვეწილია ეს ფერები ერთმანეთში შერწყმული და გირჩევთ, რომ აუცილებლად ცადოთ პასტელში მუშაობა. Ну, сейчас чем исчева. Мне арасдрос михатავს, დავაკეთებ თქვენთან ერთად. Ну, შეიძლება აქ რაღაც პრინციპები ცოტა დარღვეული, მაგ ალბათ ცოტა უფრო სხვანაირი სამუშაოა პასტელით, მაგრამ თავარია გამოვიდეს ის რისი დახატვაც ჩვენ გვინდა. არანაირად არ აქვს მნიშვნელობა მეთოდებს. Цდათ ნამდვილად ღირს. ესეთი ლამაზი ფერებში გამოვიდა. ცოტა უფრო ფერწერულს გავხდი. მეც უფრო გავასქელებ. თაჭირაც არ ჭირდება ნამდვილად, რაღაც ისეთი სამუშაოა, ლაღი სამუშაოა საკმაოდ. და მე რა შეიძლება გავაკეთოთ. მაგალითად ესეთი რაც ესეთი ხაზები, ну, ესეთი ცოტა კავშირი ამას და ხა მიხვდებით რაც არის, აი მიხვდებით ახლავე. ნახეთ. აი ხუბის დეტალი გავაკეთე. ამჩნევთ ხა? მე სპეციალურად ავიღე წითელი, რადგან მივხვდი რომ ყავისფერი ამ შემთხვევაში ძალიან ხესთან წავიდოდა, ცოტა უფრო განსხვავებული ტონი მიდოდა ამე ხო? აი. ასე საინტერესოდ გამოვიდა. ცოტა კიდე ხوار გავზარდო, ფიქრობ. მოგონი ხარხი ისეთი მინდორი. მოდი აბა ჩადოთ, ახლა რამდენად დაჭდება ამ ყველაფერზე ყვავილების დეტალები. შენივრად ჩანს აი ეს ღრმა სივრცეში. ასეთი დეტალები დავსვათ. შორს დაფერე ყვავილები ეს ხაზებში გამოხატოთ, რადგან ჩვენ ვიცით რაც უფრო შორს არის, ამით უფრო ღიევდება, ამით უფრო პატარავდება და ეფარება თვალს. ნუ რაც უფრო ახლოს არის, უფრო მკვეთრი და აუცილებლად უფრო ნათელია. მოკმე ვეცდები რომ გამოვხატო, ისე რომ აი დაკარქოთ ხობის დეტალი. ხეთეგორი საინტერესოა, მე მართლა ძალიან მომწონს და ფიქრობ რომ კიდევ არაერთხელ შემოგთავაზებთ პასტელში დახატულ ნახატებს. ნახეთ ესე დეტალებში ჩავსო. უმარტივესად ეხატება მართლა, აი ურბილესი და უთბილესი სამუშაოა. არანაირი სირთულეები მას არ აქვს. ათელი გავხატოთ. ხეებს კიდევ უფრო შავი დავამატოთ. დეკორატიული ნამუშევარი გამოვიდა. ამ შემთხვევაში აი პასტელით საერთოდ შეიძლება იხატება, მინდა აღნიშნო ეს მარკერებით ოჯახ პასტელს. რაღაც ჩუქურთმებით დავტვირთე, რადგან აი ზოგ შემთხვევაში ხაზი მაქვს გადასული და აი ხარვეზი რომ დავმალო. თქვენ შეგიძლიათ ისე გააფერა და თქვენ შეგიძლიათ ამოჭროთ და საერთოდ ჩარჩოში ჩასვათ და
დაკიდოთ სახლში, ანუ ბრალოდ ისეც დაკიდოთ, მეტად რომ აი მართლა ვულამაზესი ნამუშევარია. ნახეთ, როგორ ფერწერული და ფერადია. ისეთი ფერადი და ფერწერული გამოგვივით. მოკლედ ვაკეთებ აი მათ არეულ დეტალებს ვაკეთებ. ორნამენტებს. ეს კი არ არის საჭირო. აი ესეთი გამოვიდა. გამოვიყენე პასტელები. ვიცი რამდენად ხედავთ სწორად და კარგად. ლამაზესი ფერებია გამოყენებული და კიდევ ერთხელ გეუბნებით, ვინაურებ სწორად, რომ თხოვთ გამომიგზავნოთ ნამუშევრები აუცილებლად Facebook-ზე ბადი რეიშული არტი, ძაღლ უკახატვის გაკვეთილები, აუცილებლად ნახავთ თქვენს ნამუშევრებს, ასევე გთხოვთ მოიწონოთ ჩემი YouTube არხი, ბადი რეიშული არტი და სხვა ვიდეოებსაც ადევნეთ თვალი. ეს იყო სულის თქვენს მინდა და იმით რომ თქვენ ნამუშევრებს ეს საინტერესო ლამაზი გამოვადა, გთხოვთ კიდევ ერთხელ რომ თუ პასტელები საშუალება არ იქნება პოდიშით თუ პასტელები საშუალება არ იქნება ესეთი ლამაზი ნახატი ფერ ფანქრებსაც შეგვიძლია შევასრულოთ. შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვა მასალებიც, ეს არის აკვარელი, აკრილი, გუაში, ფლომესტერები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ რომელიც გინდათ ისე შეგიძლიათ გააკეთოთ. თუმცა მარტივი საინტერესო და ლამაზი პეიზაჟი, ხო? კიდევ ერთხელ მეორე რა არის პეიზაჟი თქო? სწორედ ეს არის ბუნების ამსახველი ნახატი, ხო? ესეც გამოხატული არის ნახატში ბუნება. და ნიშნობებით მე ვარ ხატნამასწავლებელი და დღეისათვის ეს იყო. კარგად.